გამარჯობათ, მოგესალმებით. მე მდგომარეობ ძალიან საინტერესო ტაძარზე. საინტერესო იმით, რომ 2015 წელს ძალიან შემთხვევით ეკლესიის მსახურების მიერ გზა გაყავდათ და აღმოჩნდა ეკლესია. აი ისრით, წითელი ისრით ნაჩვენებია ადგილი, სანამ ეს ადგილი გაიწმინდებოდა. თავიდან იყო ესეთი მდგომარეობა, ჩვეულებრივი ნაშალი კლდენ, მიწა, გაწმენდის შემდგომ აღმოჩნდა ეს ტაძარი. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, მაგრამ ამ მნიშვნელობას კიდევ ისიც ვდიდა, რომ ტაძრის შიგნით აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო მხატვრობა, რომელიც დათარიღდა მე-13 საუკუნით. ამ მხატვრობაზე უფრო დეტალურად მე ქალბატონმა მაგაბულია გესაუბრებათ, ვინც დათარიღა ეს მხატვრობა. როგორც შევედით ვიზუალური დათვალიერებით, რაც ნახეთ, როგორც ჩანს, მთლიანად იყო მოხატული. ამჟამად ნაწილები დაკარგულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მხატვრობის დიდი ნაწილი არის შემორჩენილი. ძალზედ მძიმედ, თუ რამე დაზიანება არსებობს. თვითონ საფუძველი გახლავთ კლდე. ნალესობის, ფერწერული ფენის, ყველაფერი იყო და საკმაოდ რთული მდგომარეობა იყო, იმიტომ რომ კლდე, რომელიც საფუძველს წარმოადგენდა, ქვიშაქვა არის გაფხვიერებული. ანუ რაზეც მხატვრობა და ნალესობა, მისი საფუძველი არის ბევრ ადგილას ფაქტურად ფქვილად ქცეული. თვითონ ნალესობა გახლავთ გაჯი. გაჯი ეს გახლავთ კალციუმის სულფატი, რომელსაც თიხა მინერალები აქვს ძალიან დიდი რაოდენობით დამატებული და ეს გარკვეულწილად ართულებს კიდევაც, რადგანაც ის ძალიან მგრძნობიარეა ნესტზე. თითქმის 2 საუკუნის მანძილზე ეს ქვაბული სამლოცველო მოქცეული იყო მიწის ქვეშ და შესაბამისად ბზარებიდან ჩადიოდა წყალი, წვიმის წყალი და გაჯის ნალესობაზე ამან ძალიან უარყოფითი შედეგი გამოიღო. აქ საინტერესოა ის, რომ კლდის მხატვრობის ნაწილი შესრულებულია კლდეზე. ნაწილი უკვე ნაწილი გადაყვანილია კამარა აგურით და ამავე დროს გამოყვანილია ქვაც. ანუ ჩვენ გვაქვს აქ სამი სხვადასხვა საფუძველი: კლდე, ქვა და აგური. ის ადგილები, რომელიც კლდეზეა შესრულებული, უფრო ნაკლები ბზარები შეიმჩნევა მათ, მაგრამ სადაც ქვა არის საფუძვლად, ხედავთ მარჯვნივ, დროთა განმავლობაში ქვის წყობა დაიძრა, შეიძლება ეს გამოწვეული იყო მიწისძვრებისგანაც და ნალესობიანად არის დამტრეული, არის უზარმაზარი ბზარები და საკმაოდ დიდი დანაკარგი. საკმაოდ დიდი დანაკარგი არის თითქმის კედლის 1/3 დასავლეთ კედელზე და ამავე დროს, რაც ერთ-ერთი ყველაზე შემაშფოთებელი არის, ნალესობა არის მოცილებული კედელს, საფუძველს თითქმის ზოგ ადგილას 10-14 სანტიმეტრით არის დაშორებული. არის ძალიან ბევრი ბზარი განვითარებული. აი აქაც ჩანს, რომ ნალესობასა და თვითონ საფუძველს კონტაქტი აქვს დაკარგული და ნალესობა ფაქტიურად ჰაერშია. სხვადასხვა ბზარები, რომელზეც მე გესაუბრეთ, არის უამრავი. ეს არის როგორც მიკრობზარები, ამავე დროს საკმაოდ დიდი ზომის ბზარები. აი კარგად ჩანს, როგორ არის მოცილებული მთლიანად ნალესობა, გამობურცულია და დროზე რო არის მომხდარიყო ჩარევა, ალბათ ეს ნაწილი მთლიანად დაიკარგებოდა.
ფერის მდგომარეობაც არის კრიტიკულად მძიმე, რადგან კლდიდან ჩამოსული, ბზარებიდან ჩამოსული წყალი ჩამოიტანა თვითონის ტალახი, რომელიც კლდის მასივში იყო და ამავე დროს, როგორც გითხარით, გაჯის ნალესობა და დაშალა თვითონ გაჯი და გამოიტანა თიხა და ეს მხატვრობის ზედაპირზე, მთლიანად ეს განთავსდა მხატვრობის ზედაპირზე. გამოიწვია ფერწერული ფენის აქერცვლაც და გაფხვერებაც. რადგანაც გითხარით, რომ ეს არის გაჯის ნალესობა, შესაბამისად ეს არის მხატვრობა შესრულებული მშრალი ტექნიკით, ანუ სეკოთი და პიგმენტების შემკრელა, ტემპერა და პიგმენტების ორგანული შემკრელი აქვს. ტენიანობამ, აი წყლის ჩამოდინებამ ეს ორგანული შემკრელი დაშალა და მივიღეთ ფერის გაფხვერებაც და აქერცვლაც. ამავე დროს ტალახის საკმაოდ დიდი ნაწილი. ყველაზე ძიმე დაზიანება და ამაზე მინდა უფრო ყურადღება გავამახვილო, ესეთი რამე არ მინახავს არსა და არ შემხვედრია და მე მგონი არც ისეთი გავრცელებული არის. პირველად, როდესაც ფოტოთი ვნახე, ვთქვათ რომ მე მგონა რომ ობობის ქსელით იყო დაფარული, მაგრამ შემდგომში უკვე კვლევა მაჩვენა, რომ ეს არის მცენარის ფესვები. და რატომ არის ეს ხაზგასასმელი? ამ მცენარის ფესვებმა ისეთი დაზიანება გამოიწვია ფერწერულ ფენაზე, რომელიც გამოიწვია მთლიანად დაკარგვა ზოგ ადგილებში მთელი ფერწერული ფენის. ფესვები გავრცელებული იყო ყველაზე მეტად ჩრდილოეთ ნაწილში, ანუ იმ ნაწილში, სადაც არის კლდე და კლდის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც გითხარით, ნაწილი არის, ჩრდილოეთ მხარე არის კლდეში კვეთილი, ხოლო წინა მხარე, სამხრეთი მხარე არის ქვით ამოყვანილი და კამარაში აგურიც ქვდება. ფესვების დიდი რაოდენობა არის ყველაზე მეტად ჩრდილოეთ ნაწილში და აღმოსავლეთსა და დასავლეთის კლდის მიმდებარე ნაწილში. აი ხედავთ, ეს მუქი ფერის რაც არის, ეს არის მთლიანად დაფარული ფესვები. ეს არის მცენარეების ფესვები, რომელიც იზრდებოდნენ ქვაბულის მიმდებარე ფერდობის კალთებზე. ქვაბულის შესასვლელის გაწმენდისას ნიადაგის ფენასთან ერთად მოხდა მცენარეების მიწისზედა და ნაწილობრივ მიწისქვეშა ნაწილების მოცილება. აი ფერდებზე იზრდება, ხედავთ ის მცენარეებს. და ეს ნაწილი არის სამხრეთი მხარე, რომელიც ქვით არის ამოყვანილი. აი ჩანს ეს მცენარეები, ალბათ აი სწორედ იმ მცენარეების ფესვები არის ჩასული, რომელიც ჩვენ კედლის მხატვრობაზე ვნახეთ. ფესა სისტემის აგებულება, ნიადაგში შეღწევის სიღრმე და გავრცობა, შეღწევის სიღრმე და გავრცობა განსხვავებულია სხვადასხვა მცენარეებში, თუმცა მნიშვნელოვნადაა დამოკიდებული კლიმატურ პირობებსა და სუბსტრატის ტიპზე, მის ფიზიკურ სტრუქტურაზე. დოდოსხის მიდამოებში გვალვაგამძლე მცენარეებია გავრცელებული. გვალვა მკაცრი აბიოტური ფაქტორია, რომელიც განაპირობებს წყლის და საკვები ნივთიერებების დეფიციტს. გვალვასთან ერთად მცენარის შეგუების ერთ-ერთი მექანიზმია გრძელი და ფართოდ დატოტვილი ფესვების სისტემის განვითარება, რაც მცენარეს საშუალებას აძლევს გამოიყენოს სუბსტრატის უფრო დიდი მოცულობა და მიიღოს მეტი წყალი ნიადაგის ღრმა ფენებიდან. ეკლესიის თაღის შუეთ ნაწილში, ჩრდილოეთ კედელზე და მის მიმდებარე მონაკვეთებზე მცენარეების ფესვა სისტემის ზრდა დაკავშირებული უნდა იყოს ერთი მხრივ ეკლესიის სტრუქტურაში ნაპრალების არსებობასთან, გითხარით რომ რომელი ნაწილის კლდეს ემიჯდება საფუძველი, სადაც კლდეა, იქ არის უფრო მეტი ფესვა სისტემა, რაც გადულდებოდა ფესვების შეღწევას. მეორე მხრივ კი სწორედ ჩრდილოეთ კედლის ემიჯნება ფერდობს, სადაც წყლის კონცენტრაცია უფრო მაღალი უნდა იყოს, რადგან კლდის მასივიდან წყლის აორთქლება უფრო გვიან მოხდებოდა და მცენარის მიერ მისი მიღების შესაძლებლობა უფრო მაღალი იქნებოდა, ვიდრე სამხრეთი კედლიდან, რომელიც წარმოადგენს ქვის წყობის სარკმელთა და კარით და მის მიმდებარე მონაკვეთებიდან, რომელიც დაფარული იყო ნიადაგის ფაშარი შრით, საიდანაც წყალი უფრო ადვილად აორთქლდებოდა. ფესვების ზრდა რამდენიმე მეტრზე, როგორც ვერტიკალურად, ისე ჰორიზონტალურად დაკავშირებულია წყლის კონცენტრაციის გრადიენტთან, რაც განპირობებული უნდა იყოს სტრუქტურის თავისებურებებთან.
თავისთავად აი მარტო ფესვის არსებობა თავისთავად ამოუგედებლად ყოფილიყო და მას არ დაეზენებო მხატვრობა თავისთავად არ იქნებოდა საინტერესო და მხოლოდ ესთეტიკური მხარე რო ყოფილიყო მაგრამ მცენარების ფესვების განვითარება ქმნის აშკარა არასასულ ესთეტიკურ ეფექტსაც და ამავე დროს იწვევს სტრუქტურის და ფერწერული ფენის ფიზიკურ დაზიანებას ფიზიკური დაზიანება განპირობებულია ფესვების ზრდის პროცესში განვითარებული წნევის ზემოქმედებით და ზედაპირზე მცენარის ორგანოების მიმაგრებით ფიზიკური დაზიანების განვითარებისა შეიძლება ხელი შეუწყოს უფუნქციო ფესვების გამოშრობამაც დროთა განმავლობაში რაც შეიძლება გამოიწვიოს სუბსტრატში ფესვების ჩაზრის ადგილებში სარიელი ფენების გაჩენა და სტრუქტურის შესუსტება ფესვი სანამ ცოცხალია ну ის არსებობს გახმობის შემთხვევაში ის მოცულობაში მოიკლებს და თუ ის არის ნალესობის უკან უკვე იქნება საშუალება რომ კედელ საფუძველი ნალესობა საფუძველს ნალესობა უფრო დაშორდება და მათ შორის ადგილი იქნება უფრო დიდი ფესვების მიმაგრების წერტილებში მიმდინარეობს სტრუქტურის ბიოქიმიური დაზიანების პროცესიც აი ეს ადგილები სადაც ფესვები იყო მიმაგრებული იქ ჩვენ ფაქტიურად ფერწერული ფენა დავკარგეთ და შეიძლება ფოტოზე კარგად არ ჩანს მაგრამ როდესაც მოხდა გაწმენდა ამ ფესვებისგან აღმოჩნდა სწორედ ფესვის ნაკვალევი წვრილი ზოლები რომელიც ესე თეთრად არის დარჩენილი რამდენადაც გამოწეულია ეს მჟავა ბუნების ნივთიერებების გამოყოფით და სუბსტრატიდან მეტალების იონების ექსტრაქციით ფესვსა და სუბსტრატს შორის კათონური მიმოცვლის შედეგად ესტრაქტირებული მეტალების იონები მცენარის მინერალური კვების პროცესში გამოიყენება. ფესვების დაბოლოებებზე არსებული წყალბადის იონები ხსნარში შეიძლება ჩანაცვლდეს სუბსტრატში არსებული მეტალების კათიონებით. ლიოტროპული სერიის შესაბამისად იონების ტრანსფერი მიმდინარეობს კოლოიდური ნაწილაკების ქსელში და კონტაქტური მიმოცვლის მექანიზმით. ანუ ხდება ეს მიმოცვლა ფესვი იღებს ნალესობიდან და განსაკუთრებით გითხარით რომ ეს არის გაჯი და იქ კალციუმი იღებს ამ იონს, აი ეს მიმოცვლა ხდება და ამას მოყვება ფერწერული ფენაც და პიგმენტის ნაწილაკებით. და ამან გამოიწვია სწორედ კედლის მხატვრობის დაზიანება. აი ეს ზოლებად არის დაგლაგნილი. ამის შემდგომ აუცილებელი გახდა რომ სასწრაფოდ ჩატარებულიყო გადაუდებელი საკონსერვაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ტაძარი ორი საუკუნის განმავლობაში იყო მიწის ქვეშ, ნალესობაც კრიტიკული მდგომარეობაში იყო როგორც გითხარით და გარდა ამისა ეს ფესვები იყო სასწრაფოდ მოსაცილებელი, რომ მას კიდევ არ გამოიწვია დაზიანება. მოხდა ამ ეტაპზე ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე გადაუდებელზე, რაც იმ წუთში უნდა თავარიყო გადარჩენილიყო ტაძარი. მოხდა გაწმენდა ხედავთ გაწმენდის პროცესს აი მარჯვნივ ჩანს გაწმენდის პროცესი ჩვენთან ზის რესტავრატორი სალომე რომელიც კადრში ჩანს ვინც გაწმინდა ეს არის პროცესი და მან აქ ძალზე მნიშვნელოვანია ის რომ თვითონ პატარა ბზარებშიც იყო ჩასული ფესვები სადაც ბზარი ნახა ყველგან შევიდა და ცხადია მაქსიმალურად რესტავრატორები შეეცადნენ მაქსიმალურად ამოეღოთ ამ ბზარებიდან დარჩენილი ფესვის ნაწილები აი ეს არის უკვე გაწმენდილი, მაგრამ რამდენიმე კრიტიკული ადგილი აღმოჩნდა, სადაც უკვე ფესვის მოცილებას მოყვებოდა გაფხვერებული პიგმენტის, ფერწერული ფენის მოყვებოდა. ამიტომაც ეს ადგილები აი მონიშნულად ცეთლად დარჩა, ასე რომ დღესდღეობით იქ კვლავ ფესვი არის. დარჩა მანამდე სანამ მოხდება სრული კონსერვაცია, ანუ გამაგრდება ფერი და შემდგომში უკვე მოხდება ну unda როგორღაც მოხერხდეს ამ ფესვის მოცილებაც. გარდა გაწმენდისა, გითხარით რომ ნალესობა საფუძველს დაშორებული არის საკმაოდ 10-12 სანტიმეტრით. ამ ეტაპზე მოხდა მათი გამაგრება, ამავე დროს კლდე არის თვითონ დაშლილი და თვით
კლდის გამაგრებაც განხორციელდა, ჯერჯერობით კლდის ზედაპირის გამაგრება, გაფხვიერებული კლდის ზედაპირის გამაგრება. დროებითად აი ესეთი კონსტრუქციით მოხდა ამის გაკეთება, იმიტომ რომ აქრო ხსნარი ჩასმულიყო, ის დაამძიმებდა და შეიძლება გადმოვარდნილიყო მხატვრობა. მინა ბოჭკოვანი მასალით მოხდა ამ ნაწილების გამაგრება. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მდგომარეობით ჯერჯერობით მას ჩამოვარდნის საფრთხე არ ემუქრება. სადაც იყო აქერცლილი ფერი, აგრეთვე გავხურცელდა მისი გამაგრება და შეძლების დაგვარად აი ამ ტალახის მოცილება. ხედავთ, აი ფერი აქერცლილია და იმ ფერის გამაგრების პროცესს. გაფხვიერებულ ფერსაც და გაფხვიერებული ფერის გამაგრებაც. ამ ეტაპზე 2019 წელს უკვე დაგეგმილი არის სრული რესტავრაცია, სრული კონსერვაცია უფრო სწორად და ყოველ შემთხვევაში დაღუპვის საშიშროების წინაშე აღარ იდგება ეს ძეგლი და მე მინდა მადლობა გადავხადოთ თანამომხსენებლებსაც და სარესტავრაციო ჯგუფს, რომელიც მონაწილეობდა ამ მხატვრობის გადარჩენაში. დიდი მადლობა.